მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. მივესალმებით საგარეჯოს. მივესალმებით მთელს კახეთს. დღეს ჩვენ აქ ჩამოვედით იმისთვის, რომ ხარი დაუჭიროთ კიდევ ერთხელ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატს ქალბატონ თამარ ხიდაშელს. ჩემთვის ეს არის განსაკუთრებული დღე, ვინაიდან მე მაქვს საშუალება თქვენთან შეხვედრის, თქვენთან საუბრის, თქვენთან გასაუბრების, ჩემს მინისტრებს, პარლამენტის წევრებს, პარლამენტის თავმჯდომარეს. ყველას გვექნება საშუალება, რომ თქვენ ჩაგაბაროთ ანგარიში. 3 წელი გავიდა ჩემო ძვირფასებო, მას შემდეგ რაც კოალიცია ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა თქვენთან ერთად, ქართულ ხალხთან ერთად გაიმარჯვა. და გაიმარჯვა დამსახურებულად. ღირსეულად, ისე როგორც ქართულ ერს ეკადრება. მას შემდეგ გავიდა 3 წელი. ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრი საქმე გავაკეთეთ. ბუნებრივია იყო შეცდომებიც, იყო რაღაც ხარვეზებიც. ჩვენს ქვეყანაში რჩება ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ჯერ კიდევ გადაუჭრელია. მე პირადად ყველას ჩვენი გუნდის, ჩვენი კოალიციის წევრებს გვაქვს აბსოლუტურად გააზრებული, რომ ამ პრობლემებს ჭირდება თანმიმდევრული მიყოლა და გადაჭრა. მაგრამ ჩვენ თუ გადავავლეთ თვალს თქვენთან ერთად, მე მინდა კიდევ ერთხელ ანგარიში ჩაგაბაროთ. თუ რა გავაკეთეთ ამ 3 წლის განმავლობაში. და მე მინდა რამდენიმე ძირითად საკითხზე გავაკეთო აქცენტი. პირველი, ჩვენ როცა მოვედით ხელისუფლებაში, მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა დაგვხვდა. გადაუჭრელი. თითქმის ყველა სფეროში. მოდით ავიღოთ ჯანდაცვა. რა მდგომარეობა იყო ჯანდაცვის სფეროში ზოგადად? არ არსებობდა უნივერსალური დაზღვევა, რომელიც ჩვენ შემოვიღეთ ადამიანებს და მე კიდევ მინდა გავიმეორო, რაიცაც გუშინ თქვი. მე ვიცნობ ძალიან ბევრ ოჯახს, რომელსაც პირადად მოუწია სახლის გაყიდვა. დაგირავ ვალების სახება იმისთვის, რომ საკუთარი ოჯახის წევრისთვის ემკურნალა. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ და განვახორციელებთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამა. უნივერსალური დაზღვევის, ჯანმრთელობის დაზღვევის პროგრამა, რომელიც აგერ უკვე მე-3 წელია წარმატებით ხორციელდება. ეს არის ფაქტი და ეს რა თქმა უნდა არ არის მოგონილი. ის რასაც მე დღეს აქ გეტყვით, რა თქმა უნდა ეს არის სიმართლე. რომ დღეის მდგომარეობით 1,800,000 მოქალაქემ საქართველოს მოქალაქემ ისარგებლა სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული უნივერსალური დაზღვევის პროგრამით. 1,800,000 მოქალაქემ მეგობრებო უფასოდ იმკურნალა. და ამის ხარჯი მთლიანად დაფარა სახელმწიფო. 3 წლის წინ მოდით შევადაროთ. არსებობდა თუ არა ასეთი პროგრამა? პასუხი არის არა. დამადა ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ ძალიან დიდი პრობლემა იყო საქართველოს ზოგადად ჯანმრთელობის საკითხების მოგვარება და ეს იყო ძალიან მტკივნეული საკითხი, რომელიც ყველა ოჯახს აწუხებდა და დღესაც აწუხებს, რა თქმა უნდა. ეს ბოლომდე არ არის მოგვარებული. როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, ჯანდაცვის ბიუჯეტი იყო 1,600,000,000, ელი სამინისტროს ბიუჯეტი. ხოლო გაიცათ უკვე 2016 წელს ეს იქნება 3,200,000,000. ანუ ჩვენ გავაორმაგეთ ჯანდაცვის და სოციალური საკითხების სამინისტროს ბიუჯეტი. ეს თანხა რა თქმა უნდა მოხმარდა ჩვენი ხალხის კეთილდღეობას. იმას რომ უკეთესი ჯანდაცვა ჰქონდეს ჩვენს მოსახლეობას.
ახლა მე მინდა გითხრათ რომ პენსიები გაიზარდა მოგეხსენებათ კარგად 60 ლარით იყო 100 ლარი გახდა 160 ლარი მე მინდა გავიმეორო ის რაც გუშინ თქვი მე გუშინ ვიყავი მარტვილში სადაც ასევე ჩვენს კანდიდატს ხარი დაუჭერდა იქ ჩავედით კოალიციის წევრები რა თქმა უნდა მე და ყველას ჩვენ კარგად გვესმის რომ ეს არ არის საკმარისი მაგრამ ამ 13 წლის განმავლობაში ჩვენ შევძლებით და 60 ლარით გავზარდეთ პენსია ამაში რა თქმა უნდა ეს ერთი შეხედვით არის ადვილი სათქმელი მაგრამ ამაში ასეულობით მილიონი ლარი დაიხარჯა და იხარჯება ამას იმიტომ არ გიყვებით ჩემო ძვირფასებო ეს ერთი წამით არ იფიქროთ რომ ჩვენ თქვენგან მადლობას ველით არც ერთ შემთხვევაში ეს არის ჩვენი პირდაპირი ვალდებულება თქვენ აგურჩიეთ იმისთვის რომ უკეთესი ჯანდაცვა გქონოდათ თქვენ აგურჩიეთ იმისთვის რომ უკეთესი სოციალური მომსახურება გქონდეთ უკეთესი პენსია უკეთესი პირობები გასულ წელს ჩვენ დავიწყეთ ასევე უნიკალური პროგრამა ეს არის C ჰეპატიტის ელიმინაციის სრულად განკურნების პროგრამა ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვარაუდობთ რომ ჩაერთვება საქართველოს მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის დაახლოებით 200,000 პაციენტი პრაქტიკულად ყოველ მეორე ოჯახს აქვს საშუალოდ ეს პრობლემა ჩვენ ამერიკის მთავრობის დახმარებით ჩვენი მთავრობის მუშაობის შედეგად ჯანაცვის მინისტრის უშუალო ჩართულობით შევძელით ამ პროგრამის დაფინანსების სამოღება ამერიკიდან. ანუ რას გულისხმობ? ამერიკულმა კომპანიამ ჩვენ გადმოგცა ყოველწლიურად 2 მილიარდი დოლარის ღირებულების პრეპარატი, რომელიც უფასოდ დაურიგდება ჩვენს მოსახლეობას. ერთი ადამიანის კურნალობა, ერთი პაციენტის კურნალობა ჯდება დაახლოებით 100,000 დოლარი. და ჩვენ სრულად ვაფინანსებთ, ანუ ამერიკის მთავრობა და ამერიკული კომპანია სრულად აფინანსებს ამ კურნალობის ხარჯებს. ახლა მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ განათლების მიმართულებით სერიოზული წინსვლა გვაქვს. განათლება არის ნომერ პირველი ამოცანა. ჩვენ ვერ დავაყენებთ ფეხზე ჩვენს ქვეყანას თუ არ გვეყოლება განათლებული თაობა. თუ არ ვიზრუნებთ განათლებულ თაობაზე. განათლების ხელმისაწვდომობა არის ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ჩვენი მთავრობის. და რატომ? ჩვენ თუ არ ვიქნებით განათლებულნი, ჩვენ რა თქმა უნდა დღევანდელ მსოფლიოში ამ ასეთ პირობებში ჩვენ ჩავიკარგებთ უბრალოდ. ჩვენ ვერ გავუწევთ კონკურენციას სხვა ქვეყნების თაობებს. სწორედ ამიტომ ჩვენ თქვით, რომ აუცილებელი იყო ამ მიმართულებით სერიოზული ნაბიჯების გადადგმა. და რა გავაკეთეთ ამ 13 წლის განმავლობაში? 1150 სკოლის რეაბილიტაცია დასრულდა ამ 13 წლის განმავლობაში. დაახლოებით 20-მდე ახალი სკოლა აშენდა. ისეთ რაიონებში, სადაც სკოლა არ იყო აბსოლუტურად არ არსებობდა წლების განმავლობაში. და ბავშვებს, მშობლებს უწევდათ კილომეტრების გავლა იმისთვის, რომ საკუთარი შვილი მიეყვანათ სკოლაში. ამაში საათები იკარგებოდა დღის განმავლობაში. ჩვენ ასევე უფასო სახელმძღვანელობით უზრუნველყავით დაახლოებით 9 მილიონი მოსწავლე. დაახლოებით 1100 სკოლის მოსწავლე სარგებლობს დაახლოებით 60,000 მოსწავლე სარგებლობს უფასო ტრანსპორტით, უფასო ავტობუსებით. 21 სპეციალობა ჩვენ უნივერსიტეტებში გავხადეთ აბსოლუტურად უფასო. და სტუდენტები არ იხდიან არაფერს. ამას გარდა მე გასულ წელს დავიწყე ახალი პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ჩვენ განსაკუთრებულად ნიჭიერ ახალგაზრდებს, მაგისტრატებს ვარჩევთ და ვაგზავნებთ უცხოეთში. მაგრამ იმ პირობით მეგობრებო, რომ ისინი აუცილებლად დაბრუნდებიან საქართველოში და მოახმარեն საკუთარ ნიშს და უნარებს ჩვენ სამშობლოს. ახლა რა ხდება ეკონომიკაში? ჩვენი მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნის ეს არის სწორედ ეკონომიკა. ეს არის უმუშევრობა, ეს არის
მძიმე ვითარება, რომელიც ყველგან, პრაქტიკულად ყველა რეგიონში არის, ეს არ დაწყებულა ახლა ჩვენ დროს. ეს არის დაგროვილი, 25 წლის განმავლობაში არის დაგროვილი ეს პრობლემები. ამ პრობლემის მოგვარება სჭირდება დრო. ის რაც 25 წლის განმავლობაში გაფუჭდა. რომელი მთავრობა შეძლებს აღადგინოს 1 ან 2 წელიწადში. ან თუნდაც 5 წელიწადში. ამას შეიძლება დრო, მეგობრებო. პოლიტიკოსებს ჩვევიათ ტყუილი. და ხშირად ისინი პირდებიან მოსახლეობას საოცარ აყვავებულ საქართველოს. ეს არ ხდება ასე. 1 და 2 წელიწადში ასე არ მოხდება. ჩვენი დამფუძნებლის ბატონი ბიძინა ივანიშვილის სიტყვებს მოვიშველიებ, რომ ქვეყანა ასე ერთ დღეში არ აშენდება. მაგრამ თავარი არის ის, რომ ჩვენ სწორი გზით მივყავს ქვეყანა. ეს არის სწორი გზა, რომელიც ჩვენს ქვეყანას დააყენებს აუცილებლად ფეხზე. ის რაც ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ განვახორციელებთ, ეს არის სახელმწიფო საძირკვლის ფუნდამენტის გაძლიერება, რასაც უნდა დაეფუძნოს და რაზეც უნდა აშენდეს თანამედროვე ქართული ძლიერი სახელმწიფო. ძლიერი განათლებული თაობით, ჯანმრთელი თაობებით, ძლიერი ეკონომიკით, ძლიერი მრეწველობით, ძლიერი ქართული წარმოებით. ჩვენ გასულ წელს ეკონომიკა გავზარდეთ 4.8%-ით. უმუშევრობის დონე შემცირდა 2.6%-ით. თუ მანამდე ოფიციალურად უმუშევრობის დონე იყო 15%, გასულ წელს ეს მონაცემები შეიცვალა, შემცირდა და გახდა 12.4%. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი. მე ვიცი, რომ ბევრი ადამიანი არის თვით დასაქმებული. რა უნდა გააკეთოს მთავრობამ ამისთვის? უშუალოდ მთავრობა ვერ შექმნის სამუშაო ადგილებს. გარდა იმისა, რაც არის დასაქმებული, ის რაოდენობა ადამიანების, რომლებიც არის დასაქმებული სახელმწიფო სტრუქტურებში. ამას გარდა ჩვენ ვერ დავამატებთ, რა თქმა უნდა, შტატებს და ვერ გავზდით, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილებს. მაგრამ ამისთვის მთავრობამ უნდა უზრუნველყოს თავისუფალი გარემო კერძო სექტორისთვის, ბიზნესისთვის. და მოდით გადავხედოთ რა მდგომარეობა ამ მიმართულებით. დღეს ბიზნესი არის აბსოლუტურად თავისუფალი. ნებისმიერ მეწარმეს აქვს სრულად თავისუფლად ოპერირების საშუალება. ჩვენ დავასრულეთ ყოველგვარი ტერორი საქართველოში. იქნება ეს ადამიანების ტერორი, იქნება ეს ბიზნესის, სასამართლოს, მედიის ტერორი. ყოველგვარი ძალადობა იქნა დასრულებული 2012 წლის 1 ოქტომბერს. და ეს მოახდინეთ თქვენ. ეს მოახდინა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ქართულ ხალხთან ერთად. ის რომ დღეს სასამართლო არის აბსოლუტურად თავისუფალი. ამას თვით ჩვენი ოპონენტებიც და ყოფილი სასამართლოს თავმჯდომარეც აღიარებდა, რომ ჩვენი მთავრობის დროს სასამართლო გახდა აბსოლუტურად თავისუფალი. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩემო მეგობრებო, ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აქვს გარანტირებული სამართალი. ანუ ჩვენ სამართალი დავაბრუნეთ. ჩვენ ხალხს დავუბრუნეთ თავისუფლება და ღირსება, რომელიც წარქმეული იქნა წლების განმავლობაში. ახლა მე მინდა რამდენიმე სიტყვით სოფლის მეურნეობაზეც გესაუბროთ. სოფლის მეურნეობა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული მიმართულება. თუ ჩვენ სოფელი არ დავაყენეთ ფეხზე, თუ რეგიონებს არ მივეცით განვითარების საშუალება, თუ ჩვენ არ გქონდა არ გავაძლიერეთ რეგიონი და სოფელი, რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა ვერ იქნება ძლიერი. ის რაც იყო ჩვენი დაპირება და მე გავიმეორებ, ეს იყო დაახლოებით მილიარდი ლარის ჩადება სოფლის მეურნეობაში, ეს არის შესრულებული. დღეს მდგომარეობით სხვადასხვა რეგიონებში უკვე დაფინანსებული არის 136 ახალი საწარმო. ამას გარდა ჩვენ უკვე 3 წელია აბსოლუტურად უფასოდ ვუმუშავებთ
მიწას ჩვენს მოსახლეობას. მაგრამ აქ მე ვიდა გავიმეორო, რომ მე პირადად მაქვს ნანახი ძალიან ბევრი სავარგული, რომელიც დაამუშავა მთავრობამ, მაგრამ შემდეგ ოჯახებმა აღარ დათესეს, აღარ მოუარეს. ჩვენ ამას უნდა გადავხედოთ, იმიტომ რომ მხოლოდ მთავრობა ვერ გააკეთებს თქვენს გასაკეთებელს. ჩვენ ერთად უნდა გავაკეთოთ. ერთად უნდა დავაყენოთ ფეხზე ჩვენი სოფელი. სოფლის მეურნეობის მმართველობით მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ მხოლოდ 3 წლის განმავლობაში რთველის შედეგად კახეთის რეგიონში შემოვიდა 300 მილიონი ლარი. ეს ახლა წავიდა სად? წავიდა ოჯახებში. გაძლიერდა ქართული სოფელი. მარტო მთავრობის დაფინანსებით 20 ახალი ღვინის ქარხანა დაფინანსდა. გაიხსნა. ასევე ჩვენი პრაგმატული გონივრული პოლიტიკის შედეგად ჩვენ გავხსენით რუსეთის ბაზარი. ჩვენ უზრუნველყოფით მშვიდობა, მეგობრებო. ჩვენ დავასრულეთ ის ქაოსი, ის დაძაბულობა, ის კონფლიქტი, რომელიც მუდამ ზაბავდა საქართველოს მოსახლეობას. და სწორედ ეს არის ის სწორი პოლიტიკა, რომელიც ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ თქვენთან ერთად სოფელი გავაძლიეროთ. ჩვენ გვაქვს უნიკალური პროგრამა აწარმოე საქართველოში. რა შეიძლება მთავრობამ გააკეთოს ბიზნესისთვის? ჩვენ ბიზნესს უფინანსებთ სესხს. ანუ ვასუბსიდირებთ. 10% ვუფარავთ ბანკებში. ამას გარდა ჩვენ ვაძლევთ უფასოდ აბსოლუტურად მიწას, ქარხნებს, რომლებიც იყო დაკეტილი წლების განმავლობაში. ვაძლევთ გარანტიას, რათა დავეხმაროთ მათ, რომ აიღონ სესხი ბანკებიდან. ანუ ბიზნესს აქვს ყველანაირი შეღავათი. მეტი რა შეიძლება გააკეთოს მთავრობამ? ბიზნესმენი, ფერმერი, გლეხი შეიძლება იხდიდეს მხოლოდ 1-ან 2%-ს. ასეთი პროცენტები ევროპაში არ არის, მეგობრებო. იქ არის 3-4%-იანი სესხები. ჩვენი დაპირება რაც იყო, რომ იაფი ფინანსების უზრუნველყოფას მოვახდენთ, ეს არის შესრულებული. მარტო 100 საწარმო ინდუსტრიის მიმართულებით იქნა დაფინანსებული. ახალი პროგრამის, რომელიც გასვლას ჩვენ დავიწყეთ ჩემი ინიციატივით, აწარმოე საქართველოში ამ პროგრამის ფარგლებში. ჯამში 230 საწარმო. ეს არის დაახლოებით რამდენიმე 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია. ამას გარდა ჩვენ გავუზარდეთ პედაგოგებს ხელფასები. ეტაპობრივად უკვე არაერთხელ, უკვე ორჯერ გაიზრდება და 2017-შიც გაიზრდება. ექიმების ხელფასები გავზრდეთ. ჩვენ შემოვიღეთ მთის კანონი. და მთაში იმისთვის რომ ჩვენ დავამაგროთ მთა გავაძლიეროთ. შემოვიღეთ სპეციალური შეღავათიანი პირობები. აი დღეს მთაში და ეს პირობები ამოქმედება უკვე 1 იანვრიდან. ბიზნესის კეთება, ნებისმიერი წარმოების გახსნა, იქნება ეს სასტუმრო თუ სხვა ნებისმიერი წარმოება. არის ნულოვანი დაბეგვრით, ანუ იქ მთაში არაფერს არ იხდიან. აღარ გადაიხდიან. ჩვენ მთაში მეტი პენსიები დავნიშნეთ, უფრო მაღალი ხელფასები მივიღეთ პედაგოგებს, ექიმებს და მთელი საქართველოს მასშტაბით 82 ახალი ამბულატორია დავამონტაჟეთ, დავაშენეთ. ჩვენ ისეთ სოფლებში, სადაც არ იყო აბსოლუტურად არც სოფლის ექიმი, არც ამბულატორია, ასეთ სოფლებში ჩავდგით ახალი თანამედროვე ტიპის ამბულატორიები. რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი არის ძალიან კარგად და რომ პრობლემები აღარ არსებობს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, არა. ასეთი რამ ჩვენ არ გვითქვამს და არც ვიკადრებთ. არც გაკადრებთ თქვენ. ვიცი რომ არსებობს პრობლემები, არსებობს რჩება პრობლემები, რომელიც ჩვენ უნდა გადავჭრათ ერთად, მეგობრებო. მაგრამ ამას ჭირდება თანმიმდევრული პოლიტიკის განხორციელება, ამას ჭირდება მოთმინება და ამას ჭირდება ურთიერთთანადგომა. მოდით შევხედოთ ახლა რა ხდება
მედიის მიმართულებით. დღეს ტელევიზია არის აბსოლუტურად თავისუფალი. მოსახლეობას ესმის მხოლოდ ნეგატივი. მხოლოდ პრობლემები ისე დაძაბულ მოსახლეობას დღითიდღე ყოველდღიურად ძაბავენ. იმ სიკეთებზე, რომელიც ჩვენ ახლა აქ ჩამოგითვალეთ, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად არ არის საუბარი მედიაში. ყოველ დღე საუბარეს იმაზე, თუ რამდენი ადამიანი დაშავდა ავტოავარიაში, სად რა ინციდენტი მოხდა. ანუ მთელი დღე, მთელი ეს მედია სივრცე არის გაჯერებული მხოლოდ ნეგატიური ინფორმაციით. და ჩვენზე ამბობენ, ჩვენ მთავრობაზე ამბობენ, რომ ჩვენ ვებრძვით სიტყვის თავისუფლებას. ამაზე დიდი უსამართლობა რა შეიძლება დააბრალოს ადამიანს. ერთადერთი ტელევიზია, რომელიც მთავრობასთან იყო ასოცირებული, ეს იყო მეცხრე არხი, რომელიც ეკუთვნოდა ბატონ ბიძინა ივანიშვილს. და სწორედ ბატონმა ბიძინამ დახურა ეს არხი პრეზიდენტ მარგველაშვილის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე. სანამ პოლიტიკიდან წავიდოდა. ერთადერთი არხი კიდევ ვიმეორებ, რომელიც ჩვენს ხელისუფლებას ჰქონდა, ეს იყო მეცხრე არხი. მას შემდეგ გადახედეთ ნებისმიერ ტელევიზიას. არის მხოლოდ ოპოზიციური. ჩვენ ეს კარგად გვესმის, რომ რა თქმა უნდა მოსახლეობა ჭირდება ინფორმაცია. არცად არ არის ასე. არც ევროპაში, არც ამერიკაში ყოველთვის არის მეორე დამაბალანსებელი ალტერნატიული წყარო ინფორმაციის მიღების. ანუ ხალხს აქვს საშუალება რომ მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია. სამწუხაროდ ჩვენთან ასე არ არის, მაგრამ იმედი მაქვს რომ ჩვენი მედია საშუალებების მუშაობას გაუმჯობესებენ და მოსახლეობას სწორად მიაწვდიან ინფორმაციას, ობიექტურ ინფორმაციას და მიუკერძოებელი ინფორმაციას, რომელიც საჭირო არის იმისთვის, რომ ოჯახმა დაგეგმოს სწორად საკუთარი მომავალი. რა არის ჩვენი მომავალი? ჩვენ როგორ უყურებთ ჩვენი ქვეყნის მომავალს? საქართველო აღარ უნდა გახდეს არასოდეს დაპირისპირების, კონფლიქტების, კონფრონტაციის ადგილი. ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს მშვიდობის ადგილი, მეგობრებო. ჩვენ ღმერთმა გვარგუნა განსაკუთრებული უნიკალური ადგილმდებარეობა. და ეს სტრატეგიული მდებარეობა ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. დღეს გვაქვს ამის უნიკალური შანსი. რომ გავხდეთ ერთ-ერთი ყველაზე მოკლე დამაკავშირებელი გზა ევროპას და აზიას შორის. ეს არ გეგონოთ რომ ეს არის რაღაც ტყუილი სიტყვები. გასულ კვირას მე ჩავატარე ჩემი ინიციატივით ახალი აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელიც არის ჩინეთის პრეზიდენტის ინიციატივა. ეს ფორუმი ჩვენ დავაფინანსეთ, უბრალოდ ჩინეთის მთავრობა იყო თანაორგანიზატორი და ჩინეთიდან ჩამოსული იყო 500 დელეგატი, 500 ადამიანი. როგორი არის ჩვენი ხედვა? ჩვენი ხედვა არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მშვიდობის ადგილი. სავაჭრო ეკონომიკური ცენტრი უნდა გახდეს საქართველო. აქ უნდა შემოს ინვესტიციები ევროპიდან, ამერიკიდან, ჩინეთიდან, ახლო აღმოსავლეთიდან. და ჩვენ უნდა გავხდეთ დამაკავშირებელი გზა, როგორც ევროპას და აზიას, ასევე ჩრდილოეთს და სამხრეთს შორის. ჩვენ ეს შეგვიძლია. ეს არის რომ მიტყვიან ღვთისგან ბოძებული ადგილმდებარეობა, რომელიც უნდა გამოვიყნოთ, მეგობრებო. ამისთვის ამ ამოცანის მისაღწევად ჩვენ გვჭირდება მშვიდობა. ჩვენ გვჭირდება სტაბილური განვითარების, გრძელვადიანი განვითარების უზრუნველყოფა. და მოდით ახლა გულში ჩავიხედოთ თქვათ, რომელ პოლიტიკურ ძალას შეუძლია დღეს საქართველოში ამ ამოცანის შესრულება. ჩვენ კარგად გვახსოვს რა მოიტანა წინა მთავრობამ, ნაციონალურ მოძრაობამ. მადროს მოვიდა დავკარგეთ დამატებით ტერიტორიები, მივიღეთ დამატებით ათასობით დამატებით დევნილები, მივიღეთ გაუთავებელი შიდა პოლიტიკური დესტაბილიზაცია, კონფლიქტები, კონფრონტაცია, აგვისტოს ომი და ახლა რა მოიტანა ქართულმა ოცნებამ. ქართულმა ოცნებამ პირველი ეს მოიტანა თავისუფლება, მეგობრებო.
ჩვენი მოქალაქეებისთვის. მე გულში მთქვი და მინდა თქვენთანაც გავიმეორო. რომ ყოველი ხელისუფალი, რომელიც შეეხება ქართველი კაცის თავარ ღირსებას, თავისუფლებას, ასეთი ხელისუფალი დაუყოვნებლივ დაასრულებს მმართველობას. ჩვენ ჩვენ ვართ ხალხზე, ადამიანზე ორიენტირებული მთავრობა. რა თქმა უნდა, შესაბამები გვაქვს. ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი უკეთესად იყოს. ჩვენ ვხედავთ ამ პრობლემებს, რომელიც ჩვენში არის და აქედან ვიწყებთ ამ პრობლემის მოგვარებას და გადაჭრას. მაგრამ ჩვენ ვქმნით ჩვენი ქვეყნის გრძელვადიანი, სტაბილური განვითარების ყველანაირ პირობას. ჩვენ ვაძლიერებთ იმ საზირკველს, რომელზეც უნდა დაეფუძნოს თანამედროვე ძლიერი ქართული სახელმწიფო. ამიტომ მე დღეს აქ ჩამოვედი იმისთვის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში მხარი დაუჭირო ჩვენს კანდიდატს თამარ ხიდაშელს და ასევე ჩამოვედი იმისთვის, რომ ამ გარეშე ჩამებარებინა თქვენთვის. ამ 3 წლის თავზე ჩვენ რას მივახციეთ და რა გრჩება მოუგვარებელი. კარგად